აი ეს დადიხარ ავტობაზროვაზე, მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, Mercedes E300 ლონგი. ჯერ უბრალოდ აი ამ ფარებს დავაკვირდით, რა ლამაზია. ეხლა წავიდეთ შიგნით. აი ეს ჩაჯდები შიგნით. მაგრამ აქ უკან ბევრად უფრო კომფორტულია ჩაჯდომა. აი ნახეთ. ლონგი როა, შორს არის, ფეხები არასდროს არ დაგეღლება და ყველაზე მთავარი, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, მთელი ტორპედო არის პლაზმური ტელევიზორი, ამხელა, აი ეს ჩართავ, პულტი არ მოყვება რა. გადართო რა, ნახე ამხელა კამერა, რა თქმა უნდა, 2025-იანი და 13,000 გარბენი. აუ სხვა რომელ მანქანაში დგას ესეთი დიდი ტელევიზორები? დაწერეთ კომენტარებში.